იღუმენი ნიკონი, ღმერთისკენ მიმავალი გზა. ითქვა, შვილო, უკვე თუ მიახლო, უფლისა ღვთისა მონებად, განუმზადე სული შენი განსაცდელსა შინა. კიდევ, ყოველთავე, რომელთა ხნებასო ღვთისმსახურები ცხოვრებაი ქრისტე იესოს მიერ იდევნენ, კიდევ სოფელს ამას ჭირი გააქვთ და სხვაც ბევრი რამა ნათქვამი წმინდა წერილში ამის შესახებ. თუ კაცი მთლიანად ეშმაკის ძალაუფლების ქვეშაა, განა არ შეუძლია 1000 სისაძაგლე შეამთხვიოს მას. ვინც სახარების თანახმად ცხოვრებას ცდილობს, ებრალება იგი და ცდილობს ეშმაკის კლანჭებიდან გამოიხსნას. სასტიკი სიძულვილის სულდად იესო ქრისტე მის მტრებს და მიაღწიეს, რომ ჯვარს ეცვათ იგი. არა არს მოწაფე უფროისა მოძღვრისა თვისისა. შენს შინაგან კაცს უნდა უხაროდეს, რომ უფალს თავისი ჯვრის გზით მიყავხარ და მთელი გულით მადლობდეს მას. არა თუ სერგეი თავისი ეშმაკებით თურთ, მთელი ჯოჯოხეთიც ვერაფერს დაგაკლებს იმაზე მეც, სადამდეც უფალი მიუშვებს. როგორც ადამიანმა, რაც შეგიძლია, ყოველი ღონე იხმარე შენი უსაფრთხოების დასაცავად და ნარჩენი კი ღმერთს მიანდე. გიხაროდენ უფლისა მიერ, შენ წმინდანთა სწორი პატივის ღირსი გახდი. ოღონდ შენი ჯვარი არა ტრდვინვით, არამედ მადლიერებით ატარე ბოლომდე. ეხლა იმის თაობაზე, რაც გარეგან კაც შეეხება. გაზაფხულში ნურავით არ სამსახურს დაიწყებ. კარტოფილი დარგე, ბოსტანი დაამუშავე და მეურნეობას გაუძეხი. უფალი არასოდეს ტოვებს თავის მონებს. მოითმინე, სერგი ან უკეთესობისკენ შეიცვლება, ან და მას ღმერთი განსჯის. უფალი შეგეწიოს, ყველგან გვირჩევენ, რომ ბოლომდე დავითმინოთ და უფალმა გადაწყვიტოს ეს საკითხი. ნუ გეშინია, მე გასაჭირში მუდამ დაგეხმარები. უფალმა გაკურთხოს და დაგიცვას.